თბილისი ბათუმი და ახლა უკვე გორი პოლიციის აღლუმი ამჯერად გორში იქნება თბილისისა და ბათუმის შემდეგ გორი მესამე ქალაქია სადაც პოლიციის დღისადმი აღსანიშნავი ღონისძიება გამართება 6 მაისი პოლიციის დღეს 3 წლის წინ გამოცხადდა პირველი პარადი იყო ყველაზე უფრო ესეთი მასშტაბური შემდეგ ბათუმის პარადი იყო ცოტა უფრო მომცრო და ახლა ბათუმის მასშტაბის აღლუმი იქნება ახლაც ანუ გამოვლენს პოლიციის სხვადასხვა დანაყოფის წარმომადგენლები გამოიტანენ თავის სამხედრო ტექნიკას, თავის შეიარაღებას, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ სხვადასხვა დანაყოფების ფორმები და ამავდროულად იმედია საინტერესო სახალისო შოუ გამოვა.